მინდა პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ჩუბინას. ავთანდილ ჩუბინიძეს, მოდი ესე ვთქვა, რომელმაც გადაიღო სრულად ეს სოლო კონცერტი. Და მინდა რომ უსულო მას ბევრი წარმატება ჩვენთან ერთად და რა ვიცი, ხაში დაგვირექით ყოველთვის. მადლობა ჩუბინ. მადლობა თქვენ. ძალიან დიდი მადლობა. დღევანდელმა კონცერტმა ჩაიარა სრული ანშლაგით. მინდა ვთქვა, რომ დღევანდელი კონცერტი იყო ჩვენთვის ყველა მოცეკვავისთვის აი ძალიან საპასუხისგებლო. Da, ძალიან გახარებულები ვართ, იმიტომ რომ ძალიან კარგი მსმენელი ყავდა. მაყურებელი იყო ძალიან კარგი. Და ჩვენც ყველანი ვეცადეთ, რომ ყოფილიყავით ფორმაში. ესეთი კარგი კონცერტი ჩვენ ანსამბლსთავს კარგი ხანია არ გაგვიმართავს. ეხლა მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ყველა მოცეკვავეს, ყველა მომღერალს, მუსიკოს და ბერი ანდრიას ფონს. Ფიქრობ, რომ დღევანდელი კონცერტით კიდევ უფრო ძალიან მასშტაბურ კონცერტებს გავმართავთ ახლო მომავალში. მადლობა ყველას, ვინც ბილეთი შეიძინა და ჩვენს კონცერტს დაესწრო. ყველას ძალიან დიდი მადლობა. შესანიშნავად ჩაიარა კონცერტმა. ძალიან მაღალი მხატვრული ღირებულების იყო ეს შემოქმედება, რა თქმა უნდა. რუსთავის სახელმწიფო ანსამბლი, სიმღერისდაცვის სახელმწიფო ანსამბლი, რა თქმა უნდა, ჩვენი ერის სავიზიტო ბარათი არის და ეს არის კომპასი. Albat, რომელზეც უნდა ასწოროს ხელოვანმა ადამიანებმა თავიანთი გზა და თავიანთი მიმართულება. Მე არავარ სპეციალისტი მუსიკის, მაგრამ განსაკუთრებით მინდა გავამახვილო ყურადღება ქორეოგრაფიაზე, როგორც ამ დარგის სახური. Და ყოველთვის იყო საინტერესო შემოქმედება რუსთავის და ბატონ ფრიგონის შემოქმედება. რომელიც ამოირჩევა დღემდე მაღალი ესთეტიკით. ეს არის აი რაღაც განსაკუთრებული სისუფთავის, განსაკუთრებული დახვეწილობის, განსაკუთრებული რაღაც აი ისეთი მაღალი ზნეობის, რაღაც გამოკვეთილი და გამორჩეული ქორეოგრაფია. აი ბატონი ფრიდონის ხელწერა აი ამაში განსაკუთრებით ჩანს. განსაკუთრებით ჩანს როგორც ქორეოგრაფი, მაგრამ აი ძალიან ისეთია როგორც რეპეტიტორი თუ რაღაც აი ამ კუთხითაც, ესე იგი ყველა ანსამბლებს შორის და ყველა დროში მე მაგალითად უკვე 70-იანი წლებიდან როგორც სპეციალისტი ისე ვადევნებ თვალყურს რუსთავის შემოქმედებას და მახარებს ის რომ დღეს კიდევ რუსთავში ჩვენი უნივერსიტეტის კურსდამთავრებულები არიან ანსამბლ როკის ყოფილი მოცეკვავეები არიან და მე უსურებ ჯანმრთელობას, ბატონ ფრიდონს, უსურებ ხნეობას, წარმატებებს კიდევ და მაქვე მინდა თქვა ის რომ აი ბატონი ფრიდონი, უმცროსი ფრიდონი ესეც ბედნიერი ადამიანი ვარ იმით რომ რაღაცა ხელშენავლები ვარ და ჩვენი ყოფილი სტუდენტი, ჩვენი ყოფილი მაგისტრანტი, ძალიან ნიჭიერი კაცი არის, მან თავის სათქმელი ჯერ ბოლომდე არ უთქვამს, მაგრამ აი ისეთი სწორედ მიმართულებით მიდის, რომ ძალიან კარგია და აი ამ ასაკში ეს წარმატებები, რა თქმა უნდა, מחარებს და რა ვიცი, უსურებ ყოველივე კარგს ანსამბლ რუსთავს, მუსიკოსები ბრწყინვალე, შემოქმედებითი დასი ბრწყინვალე და დღეს მართლაც აი გული დადეს სცენაზე და არ ვიცი ახლა მე როგორც სპეციალისტი ძალიან მომწონს ესა. მე არ ვამბობ იმას, რომ რაღაცა ხარბეზის ვერ დავინახე და ყველაფერ კარგს საუბრობ ამ შემთხვევაში, მაგრამ ის ხარბეზის კარგია ძალიან, ვინც საქმეს არაკეთებს, იმას ხარბეზიც არ ექნება, ხო? ეს ჩაულებრივი ამბავია და ის არ შეიძლება, რომ ამის გარეშეც იყოს მაღალი შემოქმედება და დიდი შემოქმედება, ხო? რა ვიცი, ესეც ალამაზებს ამ საქმეს. აი ეს ემოციები არის, რომელიც მოცეკავებს გვაძლევს ძალას და ეს არის ის რისთვისაც ჩვენ შრომობთ და ყოველდღე დარბაზში ვიდენთ ოფს, რომ აი ეს ემოციები და ტაში მაყურებლის მივიღოთ და აი ამადღირს სიცოცხლე. და ყოველ ესეთი კონცერტი არის შემდეგი კონცერტისთვის ძალიან დიდი ელექსირი იმის, რომ უფრო მეტი და მეტი შრომა ჩადო ამ დაუფასებელ პროფესიაში. ჩვენ როგორც მოცეკვავეები
ამაზე დიდი ჰონორარი და ამაზე დიდი რამ რაც შეიძლება ადამიანმა გაჩქოს და მოქცეს არ არსებობს. და ჩვენ ამ ტაშის გულისთვის ცხოვრობთ და შრომობთ ყოველ დღე. Მადლობა ტაშისთვის. ევანდელი დღე ნამდვილად ძემი იყო. ევანდელი დღე იყო რაღაც ძალიან ესეთ დატვირთული როგორც იყვიან აი ყველანაირად ემოციებით მომღერლები იყო. Საოცრად კარგები, გულიდან გამომდინარე ყველაფერს გული ამღერო და მუსიკოსები, ვირტუოზები, გენერალ ყველა აბსოლუტურად გინდა გარმონი, გინდა დოლი. აი პირველ რიგში ისინი ახმოვანებენ ამ ცეკვებს. მუსიკოები ყველა ერთნაირად მუშაობდნენ, ყველა კუთხე კარგად იყო წარმოჩენილი ფაქტობრივ ცეკვებში. და აი სანემუშთემუშები მე უყურებდი დღეს ახლა ხო? დავთქვი, აი ყველა მუსიკოები მთელი გულით მუშაობდა. Robert მომღერალი გულით ღეროდა ასე მოცეკვაებია. ყველაფერს დებდნენ იმისათვის და სუფთად. გინდა ტრუკაჩები აიღე, გინდა მასა აიღე, ნებისმიერი აი სიმწეში, ნებისმიერ სიმწეში ჩვენივრად ფოლობდნენ სცენას. აი კარგად მუშაობდნენ, სასიამოვნო იყო. მე მინდა წარმატები ვუსულო და დიდი გასტროლები ვუსულო ამ ამასთან. ნამდვილად ამ ამასთან როგორც თქვენ დაან ესეთი მოყარულიც ვარ და როგორც თქვენ გულშემატკივარიც ვარ. ამ ამასთან ერთად გასტროლებზე ყოფილვარ. Pătara muzică cu aia, ăsta nu e așa. Da, da, urti e urti, pridonim. Nu știu, nu știu. Dacă se spune, se cuis, mi-e pe sa netat, a se vede, tidi adamiani, romeno, se cuis, se cuis, guara, cuelas. Pătara asta, da, dit sa, da, mine, ta armate pe busuru, dit han si soț, da, geam te luba busuru. Acla, ahal sam hatro, hem zvoare, natro și sunu, tot, și e nivelat, om gherle, ta netat. O soliste pe gamo, cu mișul geavaxi, șvili, cu elisiane, rapul la ngheria, la sa o strada, bebi, ro, simgherat, o usmen, la mișel, va, strămlebi, am o ghivide, da, mă se goi, bi, do, șef, hede, ahal gaz doma gamax, da, te li șe marte, bizum șe guli. Didi gastrole, bi, da, didi armate pe mine, usul, am lansam rusas. Hai, hai, didi mă zic. Trebuie de concerte, ma ceai arab, skirvalet, mă se goi mai mușoie, zalia, carcat, mă umerlebi. Patorma pridorma me dam patijam concerte, kansa ku trebit. Če kakavši to salijan didi hnes, megoborovo če mi uprosi cmasavitari, uprosi megobari je če mi. Ja, me usurvebdi patorma pridons čam telubas, tak idem, ka je krzeli vbios dit hans, da dit hans, hopili kos magis saheli senaze. Ansam sa usurveb zarmatibas, am tempit, am șemartebit, dar usureb car gastrolips. Mona trebuie vihavit. Am ansamblis concert și scorebas, dar canahlebulie, beurirahat siahlebie, dar usureb pe la pescargs.